Kremlis morigi provokatsiya. Rusetma BRICS-ის თამაშებში, რომელიც ამ წლის ზაფხულში უნდა გაიმართოს, აფხაზის სპორტსმენები მიიწვია. Ინფორმაციას მარიონეტული რეჟიმის მედია ავრცელებს. 10 ქვეყნის ალიანსის მამოძრავებელი ძალა ქართული ოცნების ხელისუფლების სტრატეგიული პარტნიორი ჩინეთია, რომელიც თამაშებში დროებით ოკუპირებული აფხაზეთის სპორტსმენების მონაწილეობაზე ჯერჯერობით დუმს. ნინი ბალანჩივაძე გვეტყვის ახლა უფრო მეც რა თამაშებზეა საუბარი, რატომ არის ამ პროცესში აფხაზების მონაწილეობა პროვოკაცია და თუ ეხმაურება რაიმე ფორმით ამ გადაწყვეტილებას ოფიციალური თბილისი. Თათია, პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ შეხვედრა რუსეთის სპორტის მინისტრსა და აფხაზ სპორტსმენებს შორის 14 დეკემბერს შედგა და სწორედ ამ შეხვედრაზე მიიწვია BRICS-ის თამაშებზე რუსეთის სპორტის მინისტრმა აფხაზის სპორტსმენები, მოგვიანებით კი დროებით ოკუპირებული აფხაზეთის პროპაგანდისტულმა მედიამ გაავრცელა ინფორმაცია შემდეგი სახელწოდებით, რომ აფხაზის სპორტსმენები BRICS-ის თამაშებზე რესპუბლიკის დროშით იასპარაზებენ, რაც შეეხება BRICS-ის 10 ქვეყნის ალიანსია, მათ შორის ალიანსის შემადგენლობაში შედის და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წევრი ქვეყანა არის ჩინეთი, რომელიც საქართველოს სტრატეგიული პარტნიორი გახდა სწორედ 2023 წელს. ოპოზიციასა და საერთაშორისო ექსპერტებს საკითხთან დაკავშირებით ცხადია, ბევრი კითხვა უჩნდებათ და პირდაპირ აცხადებენ, რომ BRICS-ის თამაშებში ოკუპირებული ტერიტორიების წარმომადგენლების მონაწილეობა კიდევ ერთხელ ცხადყოფს ჩინეთისა და რუსეთის ახლო დიპლომატიურ კავშირებს და მათივე შეფასებით იმასთან ერთად, რომ რუსეთი აგრძელებს აგრესიულ პოლიტიკას და საქართველოს კუთვნილი ტერიტორიების ოკუპაციას ახლა უკვე ოკუპანტი ქვეყნის მთავარი მიზანი არის არაღიარების პოლიტიკისგან კიდევ ერთი ნაბიჯის გადადგმა. შესაბამისად, ახლა ძალიან მნიშვნელოვანია რა არის მათ შორის ჩინეთის ოფიციალური პოზიცია და რა განმარტებას გააკეთებს უკვე საქართველოს სტრატეგიული პარტნიორი ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. ოპოზიციის თქმით, ახლა მნიშვნელოვანია კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, მათ შორის აქტიური მუშაობა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად, თუმცა ამის მოლოდინი ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში არ აქვს და პირდაპირ აცხადებენ იმას, რომ ბიძინა ივანიშვილის გუნდი ყოველდღიურად აახლოებს ურთიერთობებს ოკუპანტ სახელმწიფოსთან და ასევე აფორმებს გაუგებარ შეთანხმებებს ჩინეთთან, რომელიც რუსეთის სანდო პარტნიორი არის. რუსეთი ცდილობს სხვადასხვა მაკინაციებით მაინც ჩართული იყოს რაღაც საერთაშორისო პროექტებში, თუმცა მისი ქმედებებიდან გამომდინარე, რასაც ის აგრძელებს აგრესიას უკრაინაში და საქართველოს ტერიტორიის ანექსიას უკვე და დემოგრაფიულ ექსპანსიას, ეს ცხადია მას არ გამოუვა. ეს არის ერთი საკითხი, რასაც საერთაშორისო საზოგადოება უკვე მობილიზებულია და მეორე საკითხი არის, რაც აკეთებს ამ დროს აქ ყოფილი ხელისუფლება. მას საქართველოს ხელისუფლებას ვერანაირად ვერ დავარქმევთ, ისინი არიან რუსეთის ხელისუფლების გაგრძელება როგორც იურიდიული თვალსაზრისითაც, ასევე მენტალური თვალსაზრისითაც. რუსეთი აგრძელებს თავის აგრესიულ პოლიტიკას, აგრძელებს ოკუპაციას ჩვენი ტერიტორიების დემონსტრაციულად და მეორე მხრივ საგულისხმოა ჩინეთის პოზიცია, იმიტომ რომ ჩინეთთან ჩვენმა სახელმწიფომ პრემიერ-მინისტრმა გააფორმა სტრატეგიული მეგობრობის ხელშეკრულება, სტრატეგიული ურთიერთობა და ეს სტრატეგიული ურთიერთობა ახლა დავინახავთ რეალურად რას ნიშნავს. სახელმწიფომ და აქტიურობდეს, საგარეო სამინისტრომ და აქტიურობდეს, ყველა საელჩომ და აქტიურობდეს, მაგრამ ხედავთ დუმილს, სიჩუმეს და მე დარწმუნებული ვარ, რომ არც იქნება რეაგირება. რა თქმა უნდა, მოცემულობაში, როდესაც რუსეთი გარიცხულია, მათ შორის სპორტული თამაშებიდან უკრაინის წინააღმდეგ აგრესიის გამო და როდესაც ჩინეთი არის თავარი მეგობარი რუსეთის, მათ შორის სამხედრო შეიარაღების მიწოდების კუთხით და ჩინეთს არ გამოუხატავს განგმობი პოზიცია ამ მომთან დაკავშირებით, ჩინეთს აქვს მნიშვნელოვანი როლი. თავარი არის ის, რომ ტენდენციაში ესეთი ტიპის პროვოკაციები რუსეთის მხრიდან გაიზრდება და საქართველოს ხელისუფლებამ უნდა აქტიურად იმუშაოს იმისთვის, რომ ამ პროვოკაციებს ადეკვატურად პრევენციული ნაბიჯებით უპასუხოს და აქტიური კომუნიკაციით აღკვეთოს რუსეთის ამგვარი პროვოკაციების მცდელობები. პირველი BRICS-ის თამაშები ჩინეთში 2017 წელს ჩატარდა. ჩინეთი იყო სწორედ პირველი მასპინძელი ქვეყანა და 2024 წელს უკვე რუსეთში, ქალაქ ყაზანში არის დაგეგმილი მორიგი თამაში. საგარეო საქმეთა სამინისტრო კი ამ დრომდე დუმს და ოფიციალური განცხადება გავრცელებულ საკითხთან დაკავშირებით ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არ გაავრცელებია. ეს კი არ უკვით ოპოზიციის წარმომადგენლებს და იხსენებენ მათ შორის ჩინეთში გამართულ ეკონომიკურ ფორუმს, რომელსაც ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტთან ერთად ლევან დავითაშვილი, საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი წესდებოდა.